Ედიზად მესამე გამარჯვება მოიპოვა რუსთავის მეტალურგმა, თუმცა ამის გაკეთება ძალიან გაუჭირდათ. მარტვილელებმა ძალიან კარგად დაიწყეს. საერთოდ მათზე უნდა ითქვას, რომ ძალზედ მებრძოლი და კარგად დაბალანსებული გუნდია. მიმდინარეობდა თამაშის მეცხრე წუთი მარცხენა ფთაზე, ბურთს მანწკავა დაეუფლა, ოდნავ ცენტრისკენ შეიწია და გამჭოლი გადაცემით მეკარესთან პირისპირ დატოვა გრიგალაშვილი ელგუჯა, რომელიც მეკარე ბედიაშვილმა მოცელა. 11 მეტრიანის ნიშნულთან მიდის გიგა ჟვანია, რომლის დარტყმოს იგერიებს ბედიაშვილი, მაგრამ იმავე ჟვანიას დამატებულს კი ვეღარაფერი მოუხერხა. 1-0, მარტვილელები წინ გავიდნენ. ტაიმის ბოლოს რუსთაველებს გააქტიურდნენ და თამაშის 44 წუთზე მარტვილელთა საჯარიმოში ტატანაშვილ მიქაბერძის აქტიურობის შედეგად ამ უკანასკნელის დარტყმოს შეროზია იგერიებს. მაგრამ იქვე ბურთს ეუფლება მოდებაზე, მისი დარტყმული და ბურთი მერანის სვას ხელზე ხვდება. 11 მეტრიანს კი კარგად ასრულებს ტატანაშვილი. მეორე ტაიმი ახალი დაწყებული იყო, როდესაც თამაშის 55 წუთზე მიქაბერიძის საჯარიმოდან ჩამოწოდებულს ტატანაშვილის თაური დარტყმა მოჰყვა და რუსთაველები წინ გადიან. თამაშის ბოლომდე რუსთაველები კარგად იცავდნენ თავს და ანგარიშიც აღარ შეცვლილა. 2-1 მეტალურგმა ძალზედ რთული გამარჯვება მოიპოვა. ცოტა გამოცდილება დააკლდა ჩემი აზრით ჩვენ გუნდს და აქედან გამომდინარე ვერ არ მოხერხდა დამთავრებულ ფაზაში იმ მომენტების, თქვათ ნახევრად მომენტების რეალიზაცია. რაც შეეხება ოლიმპს, გამოცდილი გუნდია, კარგი გუნდია, აღსანიშნავი მწვრთნელი, მე მინდა რომ წარმატებები უსრულო. მითება ქონდა სტრაფად ეთამაშათ, მაგრამ მარტო მითება არ ქმარა, თუ მათი კონდიციები არ იძლევა მას საშუალებას, იმიტომ რომ ეთყობა დინამოს დიდი ძალა შევალია და იმის მერე ვერ მოასწარით სრულფასოვანი აღდგენა. თან გარკული მოთამაშეები გვაგდა რაზმაძე კვახაძის სახით, იგივე მიქაბერიძე და ტატანაშვილი, ორივე ტრავირებული, თითქმის ვერ ივარჩეს ამ თამაშის წინ, ტრავირებულები თამაშობდნენ და ესე სერიოზული დანაკლისი შეხვდით ამ თამაშს.